გამარჯობა თქვენ უყურებთ სხვა ამბებს განცად არასელიასთან ერთად. ხმელთაშუა ზღვამზის მცხუნვარე სხივები, ყვავილები და აზიური ბუნების სურნელი. Ეს ყველაფერი ახალ სუნამაში გაერთიანა ელისაბმა და ის ელეგანტური და სასურველი ქალბატონებისთვის შექმნა. Ცნობილი ლიბანელი დიზაინერის პარფიუმ ხაზის მეორე სუნამაც ექსკლუზიურად ისი პარიზ ქსელში გამოჩნდება დღეიდან. Aziuri glamuri, mandarini, portoxlis qavilis, gardenias, vardisa da jasminis koncentratsia, akhali da nazi sunamo gansakutrebuli aromatit, romlis erti tsvetits ki sakmarisia imistvis rom gakhdet qolastvis sasurveli kalbatoni, es elisaabis akhali sunamoa. Elisaabis parfumerului debiuti, საქართველოში ზუსტად ერთი წლის წინ შედგა. Isi Paris მაღაზიათა ქსელში ამჯერად Elisaabis უახლესი სუნამოს პრეზენტაციას უმასპინძლეს. Პირველებმა ახალი არომატი ქართველმა ჟურნალისტებმა მოსინჯეს. Ეხლა ჩეხების სუნამო, განახოთ Bevri portoxlis nota, mengoni, am ahal aromatshi, chota zuls gavs, magram gatlebt pro brilia. Beiruteli dizaineri shtagonebis tsqarot akhali sunamo sheknisas Azia da misi buneba iktsa. Khmeltashua zgva mzis mtskhunvare skhivebi, qavilebi da bunebis surneli. Soret am komponentebis tsqalobit sheikna sunamo, romelmats mteli msoplios farglebshi gamosulis tghidanve titkmis qvela kalbatonis guli daipqo. Akhali Elisaabi kritikosebma abreshumshi adares. Is soret am ksovelivit nazi da momkhibleli kalbatonebistvis ara ganqutsmili. Kalbatoni Elisaabisgan maksimalurat bunebrivia. Dghesve prezentatsiaze shekrebul jurnalistebs soret iseti makiaji gauketes, rogorsats upiratesobas msoplios tsamqvani vizajistebi Elisaabis modis chvenebebistvis khmnian. Aziuri ptsqinvaleba da minimaluri makiaji. Asetia khali Elisaabisgan. Zalian qolodghiuri, ar ari auchilebeli ro daimato rame sagamosts shegilia ese gakhvide sagamosats. Anu universaluri makiajia. Iseve rogorts sunamo dghis Ce gilia da isha, haerovanie, zankaluria, igetive makiaji. Ახალი სუნამო შექმნისას ელისაბმა კიდევ ერთხელ თანამშრომლა მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ პარფიუმერთან, ფრანსის კურკჯიანთან. ფლაკონის სუნამოსთვის კი წარმატების ერთ-ერთი საიდუმლოა. მრავალწახნაგოვან და გამჭვირვალე შუშაში ჩამოსხმული ელისაბი ქართველი ქალბატონებისთვის ისი პარის მაღაზიათა ქსელში უკვე დღეიდან გამოჩნდება. Ძალიან პოპულარული იყო მისი პირველი სუნამო საქართველოში, რომელიც შაშან წარუდგინეთ მომხმარებელს და წელს უკვე ერთი წლის მერე დადგა მისი განსხვავებული ვერსიის, ანუ ინტერპრეტირებული ელისაბის სუნამოს წარდგენის დროც, რომელიც პირველ რიგში დააგემოვნეს ჟურნალისტებმა და ყველამ ერთხმად აღიღარა, რომ ეს არის კიდევ უფრო განსხვავებული და კიდევ უფრო წარმატებული სუნამო, რომელსაც დღეიდან უკვე ისი პარის მომხმარებელი იხილავს. ვარსკვლავების დიზაინერად აღიარებული ლიბანელი ელისაბი უკვე ვარსკვლავური სუნამოს შემქმნელადაც აღიარეს. მისი კაბები და ახლა უკვე სუნამოც ამშვენებს ჰოლივუდის მსახიობებს ყველაზე პრესტიჟული კინოდაჯილდოვებების წითელ ხალიჩაზე. ცნობილია, რომ ელისაბი მილა კუნისის, სკარლეტ იოჰანსონისა და რა თქმა უნდა ჰოლიბერის საყვარელი დიზაინერია. ელისაბს მსოფლიო აღიარება სწორედ ჰოლიბერი მოუტანა, როდესაც ამერიკის უმაღლესი კინოაკადემიის დაჯილდოვების საღამოზე მსახიობი ლიბანელი დიზაინერის ულამაზეს სკაბაში ბრწყინავდა. Და ძალიან ელეგანტური სუნამო, რომლის წყალობითაც შეუმჩნეველი არც მოწინააღმდეგე და არც თქვენი სქესის ადამიანს არ დარჩებით. ელისაბი ახლა უკვე ნებისმიერი ქართველი ქალბატონისთვის გარანტიაა იმისა, რომ ყველა სიტუაციაში თქვენი აზიური ვარდის სურნელით აუცილებლად ყურადღების ცენტრში მოექცევით. Ხალსტუხის ტარება ზოგი მამაკაცისთვის ტანჯვის ტოლფასია, ზოგისთვის კი საყვარელი აქსესუარი.